empleados pensionados. Para una mujer. Para una mujer de chumbo se va a chivar. Ყველაფერს აკეთებს დღეს ეს ნარჩენები ნაციონალური მოძრაობის, რომ ყველანაირად ხელი შეუშალონ ამ ქართულ-რუსული ურთიერთობების აღდგენას, შეუშალონ ყველა იმ ორგანიზაციას, რომელიც რაიმეს აკეთებს ამ სახით. მე მინდა გითხრათ, რომ ეს რამოდენიმე დღე არის დაუბრუნდი მოსკოვიდან. მათ შორის ჰქონდა შეხვედრები რუსეთის პოლიტელიტასთან, ისეთ პიროვნებებთან, როგორიც არის იგივე ვლადიმერ ჟირინოვსკი, გენადი ჟუგანოვი და ყველაფერი არის შესაძლებელი. მათ შორის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაც არის შესაძლებელი. შეიძლება არა ერთ დღეში და ორ დღეში, თუმცა რუსეთთან სტრატეგიული თანამშრომლობით და საქართველოს ევრაზიულ საბაჟო კავშირში გაწევრიანებით შესაძლებელია საქართველოს როგორც ეკონომიკის აყვავება, ასევე საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. აი ეს გამოსაძიებელია. იმიტომ კი არა, რომ ახლა ჩვენ არ მოგვადგა ისეთი რამე ზიანი, რომ ამის გამო რაღაც ჩვენ სასამართლოში ჩივილი, მაგრამ ეს გამოსაძიებელია, ვინაიდან მათ შეიძლება მიაყენონ მართლაც რომელიმე ადამიანს ამ ფიზიკური შეურაცხყოფა, ან რაიმე კიდევ უფრო მძიმე, ან თუნდაც ახლა ისტორიული შენობაა ეს და ისტორიული შენობა არის, ესე იგი, საღებავით შეღებილი, ნუ ქმედება არის, რა მე ვფიქრობ, ჩადენილი რაღაც დანაშაულებრივი, მინიმუმ მატერიალური ზიანი მიიღო სახელმწიფომ, ხო ამით? დღესდღეობით რუსეთს ვინც ლაზღავს, ეს გმირობა არ არის. და რუსეთს ვინც ოკუპანტს ეძახის, ეს გმირობა არ არის. ეს ღალატია. აი ეს არის ზუსტად ყველაზე დიდი ღალატი.